ადმინისტრაციულ რესურსთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ისინი ძალიან უხეშად და სერიოზული ზეწოლებით იყენებენ, ცდილობენ გამოიყენონ ადმინისტრაციული რესურსი. არამხოლოდ პირად საუბრებში, არამხოლოდ მცირე ფორმატის შეხვედრებში, არამედ შეხვედრებში, რომელსაც ისინი მართავენ ძირითადად აი ამ ადმინისტრაციული რესურსთან, სხვადასხვა სამსახურების და IP-ების თანამშრომლებთან. პირდაპირ მათი მოწოდებაა ესეთი, რომ არ გაბედონ და არ მოხაზონ სხვა ნომერი. მე კიდევ ერთხელ მოუწოდებ ჩემს ძვირფას ფოთელებს, ჩემს კოლეგებს და არამხოლოდ რომ ნურაფრის ნუ შეგეშინდებათ. თქვენ მარტო ხართ საარჩევნო ბიულეტენთან, მოხაზეთ ვინ თქვენ გნებავთ, ვისაც ისიც გჯერათ, რომ დროა ამ ქალაქში შეიცვალოს მდგომარეობა და ჩვენ მართლა ვიმსახურებთ ღირსეულ ცხოვრებას. დაშინება ძალიან დიდია, ეხლა ბევრს არ ესმის, რომ პირადი ნომრის ჩაწერა ეს არაფერს არ ნიშნავს აბსოლუტურად, მეგობრებო. ძალიან გთხოვთ, დააფიქსირეთ თქვენი პოზიცია და ხმა მიეცით ფოთის მომავალს, ჩვენი შვილების მომავალს და ეს ქალაქი ნამდვილად უკეთეს იმსახურებს, დროა ფოთში დაბრუნდეს ქალაქი.